მაშასე დავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის ლიდერი მე მას მივესალმები. ბატონო დათო, თქვენ ხედავთ თუ არა განვითარებული პროცესების ფონზე, რომ სიტუაციამ გადაინაცვლოს პოლიტიკური ამ დაპირისპირებებიდან ქუჩაში, ის რაც ხდებოდა გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, დღეს პარლამენტში მანამდე კორცხელში გააკეთეთ თუ შეიძლება. თქვენი შეფასება და მითხარით ხედავთ თუ არა ამ დაპირისპირების ქუჩაში გადატანის საფრთხეს. მოგესალმებით, ინგა. მოგესალმებით. სამწუხაროდ საფრთხე რეალურია, რომ პარტია ქართულმა ოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ, დღევანდელმა და წინამორბედმა ხელისუფლებებმა დაგვაბრუნონ 90-იან წლებში შევარდნაის მოქალაქეთა კავშირის და აბაშიძის აღორძინებას შორის ურთიერთობების ტექნოლოგიებში ერთმანეთისაგან მტრის ხატის შექმნით, ერთმანეთით განპირობებული, რომ ვისაც არ გინდათ შევარდნაძე წაით აბაშიძესთან, ვისაც არ გინდათ აბაშიძე წადით შევარდნაძესთან და ესე ერთი ცუდია, მეორე ვარესია დღევანდელი და ბოლო დღეების მოვლენები, განსაკუთრებით დღევანდელი ქმედებები პარლამენტში. ამის საფრთხეს ქმნის, ძალიან არაკვალიფიციური იყო, მე არ მოვერიდები ამ ტექსტს, შეფასება ბევრი გამომსვლელისა პარლამენტში და ძალიან სახიფათო, პოლიტიკურად ასევე ჩემი აზრით არაკვალიფიციური იყო გაცხადება ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებისა, რომ ისინი პოლიტიკურ ბოიკოტს აცხადებენ და ტოვებენ დარბაზს და მიდიან, რა ვიცი, რაღაც აქციებისთვის ქუჩაში. თუ ასეთი არაადეკვატური აქტმა ექნებოდა კორცხელში მათ წარმატებას და ნასაკირალში, ამის წარმოდგენა რთული იყო, იმიტომ რომ როცა კონკურენტული გარემოს შექმნის დადასტურება მიიღეს, იმის ნაცვლად რომ პროცესები პოლიტიკურ ძალებს პარლამენტში გაეგრძელებიათ, ახლა გერმანული მოდელის საარჩევნო სისტემის ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმის მიღების ალბათობა, როცა სულ უფრო და უფრო იზრდებოდა ბოლო წუთებამდე ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, მიტოვება ამ ასპარეზის ნიშნავს იმას, რომ მას პრინციპში თავისუფალ დემოკრატიულ არჩევნებში და კარგ საარჩევნო სისტემაში, როცა ზუსტად იმდენი მანდატი გაქვს, რამდენი ნდობაც გაქვს მოსახლეობისგან, ეს კი არ ნდომებია, თუ ეს ასე იქნება ბოლომდე, მე არ გამოურიცხავ, რომ იქნებ უფრო კვალიფიციურმა ხელმძღვანელებმა ნაციონალური მოძრაობის, ვიდრე დღეს დეპუტატები მზადდებოდნენ, მათ სახელით მოლაპარაკე პარლამენტში, ეს გაიაზრო. გაცილებით მნიშვნელოვანი არის დღეს ბრძოლის ასპარეზი პარლამენტში, როცა რესპუბლიკელების ინიციატივით არასაპარლამენტო პარტიების, არასამთავრობო სექტორის გაჟღერებული სურვილებით, მათი მხარდაჭერით, გერმანული მოდელი საარჩევნო სისტემის ძალიან ზუსტი და კარგი მოდელი შემოტანილია პარლამენტში, ამისი ეს ინიცირებულია, განხილვები დაწყებულია და აი ამ ვითარებაში ჩვენ ერთ-ერთმა კომპონენტმა, ვინც უნდა უზრუნველყოს ის 76 ხმა ნაციონალურმა მოძრაობამ, მიგვატოვა რესპუბლიკელები, მიატოვეს თავისუფალი დემოკრატები, სხვა ფორუმი, სხვა პოლიტიკური ჯგუფები და ძალიან ცუდია პრაქტიკულად ეს არის ქართული ოცნების სისხლზე წყლის დასხმა და ქართული ოცნების მხრიდან ტრის ხატად შერაცხული ნაციონალური მოძრაობა არის ნაციონალური მოძრაობის სისხლზე ტრის დასხმა. ანუ ერთმანეთს აცოცხლებს მე შევარდნაძე აბაშიძის წარღვნამდელ პოსტსაბჭოთა პოლიტიკას. ანუ მათ ერთმანეთი სჭირდებათ, ბატონო დათო, მე თქვენი საუბრიდან ეს დასკვნა რეალურად როგორ ჩანს, როგორც ქართული ოცნება, ისე ნაციონალური მოძრაობა ფრიად შეშფოთა იმით, რომ რესპუბლიკელები ვართ ცალკე სუბიექტები, ჩვენ გვაქვს ჩვენი შესაძლებლობები, ჩვენ გვაქვს ჩვენი წარმატებები ქვეყნის შიგ და ქვეყნის გარეთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი წილი პასუხისმგებლობები ამ სამწერილსა ნახევრიანი მართველობის და ჩვენი გასაცები პასუხები, რა შემძელით, რა ვერ შემძელით, ჩვენამდე უფრო ადრე თავისუფალმა დემოკრატებმა ოპოზიციური ნიშა დაიკავეს, როგორ ჩანს ქართული ოცნების დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის მიერ 2011 წლის შემოდგომაზე ნომერ პირველ პარტნიორად მიწვეული რესპუბლიკური პარტია და ასევე ალასანიას თავისუფალი დემოკრატები, რა კი აღარ ვეღარ იხილა პარტნიორებად საპარლამენტო არჩევნების წინ, მივიღეთ ნაკლებად კვალიფიციური აგრესიული
კვედებები, განცხადებები, შეფასებები ქართული ოცნების მხრიდან. ასეთი ქართული ოცნება საპირწონედ, რა თქმა უნდა, აწყობს ნაციონალურ მოძრაობას. მეორე მხრივ, იმიტომ სუსტია ქართული ოცნება ამ მხრივ. მეორე მხრივ, ქართულ ოცნებასაც აღარ შეუძლია კონკურენცია ჩვენთან და სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან, როგორ ჩანს, და ისინი ამჯობინებენ, რომ ისევე დებატონ და ისევ ტრის ხათი შექმნან ნაციონალური მოძრაობისგან. ძველი ფორმებია, ძველი მეთოდებია, არ იმუშავებს, იმიტომ რომ როგორც 2003 წელს უკვე გადაღლილი, უკვე ენერგია გამოცვლილი, რეიტინგი დაკარგული იყვნენ, როგორც შევარდაძე, ისე აბაშიძე 99 წლის შეჯახების ჩალებში შემდეგ დასუსტებულები, ისევე დასუსტებულები არიან დღეს, როგორც ბიძინა ივანიშვილი, ისე მიხეილ სააკაშვილი. ერთიც და მეორე ფორმალურად ჩამოშორებულია, ჩამოშორებულია პოლიტიკურ ცხოვრებას და ამიტომ ამ ვითარებაში პარტია ქართულ ოცნებას და პარტია ქართულ ესა ნაციონალურ მოძრაობას მათი ლიდერების გარეშე უწევთ ერთმანეთთან კონკურენცია და ერთმანეთი აცხობთ, იმიტომ ორივეს აშინებს სხვა კონკურენტები, რესპუბლიკელების და სხვა პარტიების სახით. მე მახსოვს, რომ თქვენ იყავით სწორედ ახლა იხსენებდით შევარდნაძე, აბაშიძე და ასე შემდეგ. თქვენ იყავით ორჯერვე იმ ლოზუნგის ავტორი, პირველი 2003-ის გიორგობა დღეს, როდესაც მოხდა ვარდების რევოლუცია. თქვენი იყავით ავტორი საქართველოს შევარდნაძის გარეშე, აჭარის რევოლუციის დროს თქვენ იყავით ავტორი ჭარა აბაშიძის გარეშე. ეხლა რა ლოზუნგს შემოგთავაზებს რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი? ხო, გარეშეები უჩემოთაც უკვე არიან გარეთ, ამიტომ სააკაშვილი ქვეყნის გარეთაა, პოლიტიკურ პროცესში ოფიციალურად ვერ არის, სხვა ქვეყანაშია და მთლად წარმატებული ვერც იქ არის, ჩინოვნიკობა შერჩა, პოლიტიკოსი იქ ვერ გახდა იმ ქვეყნის. მეორე მხრივ და იმის გარეშე ქვეყანა არის, ძალიან ღიმილის მომგვრელი იყო, როგორც კი ჩაერთო მოგებულ ბრძოლაში, 10 ხმით მოგებულ ბრძოლაში, ჩასაბარებლად წარმატების, თვითონ მისი მიღწეული იყო, როცა დარეკა იქ ოდესიდან და მოკლედ მეცაქავარ უჩემოთ ეს არ ხდებოდა. მეორე მხრივ, ბიძინა ივანიშვილი აღარ არის პოლიტიკაში, ის არ არის პოლიტიკური პარტიის ლიდერი, ის არ არის მაკონტროლებელი უკვე ქართული ოცნების დეპუტაციის, ეს თვალდახელშვა ჩანს, ის რომ მითუმეტეს არ ლაპარაკობ კოალიციაზე, ხოლო გოგი თოფაძე ისეთებს ლაპარაკობს უკვე, ისეთი ანტიდასავლელია, ისეთი პრორუსია, ისეთ არაეთიკური განცხადებები გააკეთა ხურჩასთან დაკავშირებით. ამაზე უნდა დაგისვათ, ხოლო რუსებს უნდა მანამდე ვითარებ. ამიტომ ამ ვითარებაში მრავალპარტიულია ქართული მომავალი. მომავალი საქართველოს ხელისუფლების და კოალიციური. მარტო ქართული ოცნება არ დაიტიება. კი ბატონო. ქართული ოცნება მარტო ვერ შექმნის ხელისუფლებას. გერმანული მოდელი ამ თვალსაჩინით არის კარგი, ადეკვატური ასახვა. მე იმედი მაქვს, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელები გაიაზრებენ იმას, რომ პოლიტიკური ბოიკოტი და წასვლა საპარლამენტო დარბაზიდან, ეს არის უცაბედი, მოულოდნელი და უცნობი აკეთებს ნაციონალური მოძრაობა საგანგებო განცხადებას. მაშინ ნაცკოცური შემადგენლობა იქნება რაღაც ერთად მებრძოლი პოლიტიკური დემოკრატიული ძალების წინა. მაქს მხოლოდ 9 წუთი და მითხარი თქვენი პასუხი კი არა და კომენტარი გოგი თოფაძის განცხადებაზე, რომელიც ეხებოდა გიგა 82-ის სასტიკ მკვლელობას. კია ქართველი ძალიან საწყენია, მაგრამ ამ დონეზე აყვანა არ მგონია საჭირო, იყოს ერთი კაცი მოკდა. მითხარი თქვენი კომენტარი და დაგემშვიდობებით. გოგი თოფაძე მამითქვა, რომ მენტალურად, პოლიტიკურად ის არის რუსი. ესაა ჩემი კომენტარი. ერთი ქართველი მოკვდა, მე მესმის შეფასებები როგორი უნდა იყოს, ასე ერთი ქართველი მოკვდა და სტატისტიკის საკითხი ეს არ არის და ასეთი ვითარება არის. გოგი თოფაძე ამ განცხადებით და არა მარტო ჯინახიდაშელთან ბრძოლით, ქართულ ჯართან ბრძოლით, ნატოსთან ბრძოლით მრავალჯერ გვაჩვენა კომპონენტები და დღეს მეჩედი დაუსვა, რომ პოლიტიკურად ის ქართველი არ არის.
მადლობა, ბატონო დათო, მე მინდა წარმატება გისურვოთ. მადლობა, რომ იქავით ჩვენი სტუმარი და ლევან ბერძენიშვილმა თქვა დღეს უფრო ძვირიღირებულაო დათო ლორთქიფაინძის პიჯაკი, ვიდრე მელიას ჯამთელობაო და რა თუ ღირს, რამდენი ღირს ერთი დეპუტატის პიჯაკი, როგორ აღმოჩნდა ეხა თუ რაღაც შედარებას გავა. ყველა სპიჯაკის გადარჩენა მინდა და მითუბეთეს ყველა ადამიანის ჯამთელობის. ამიტომ ნულს პიჯაკ შემოახევენ ვინმეს და მითუმეტეს ჯამთელობას ნუ შეეხებიან ურავისას. არ შეიძლება პოლიტიკოსებს მიუსიო ადამიანები დაქირავებული ჩამოყვანილი პროფესია შეუცვალო და წესიერ და კარგ მოჭიდავე აქციო ზონდერად. ეს არ შეიძლება. ნაციონალურ მოძრაობამ ამით თავი წააგო. დათო უსპაშვილმა თქვა, მე ვადასტურებ, ესა რესპუბლიკელების პოზიცია, ვინც მუშტებს იქნევს, ვინც მუშტის იმედათარი, ის თავს წააგებს. და კახი კალაძის პასუხისმგებლობას ითხოვს ნაციონალური მოძრაობა, რა სიტყვი თქვენ, არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი ვიცე-პრემიერი კალაძე? გაარკვიონ, საქმე აღძრულია, ხალხი დაკითხულია, სანამდე მივა ეს ამბავი, ამის თაობაზე მე ვერაფერს გეტყვი და ახლა ხელს ვერავის ვერ დავადებ. კახი კალაძე არის გენერალური მდივანი, ის ხელმძღვანელობს პრაქტიკულად პარტიას და არ უნდა ჩააყენონ ცუდ მდგომარეობაში ახალი წევრები პოლიტსაბჭოში. ბატონი მდინარაზე, რომელსაც არავინ არ იცნობს, აღჭურვეს ცრუ ინფორმაციით. სრულ ინფორმაციით, რომ ნაციონალური მოძრაობის ზონდერები იყვნენ ეს გვარები ჩამოთავეს და მერე იმ ხალხმა დაადასტურა, რომ თურმე თბილისში ყოფილან იმ დღეს და არა სამეგრელოში. მადლობა, აი ასეთი არაკვალიფიციური ქმედებები არ არის მაინდამაინც მიზან შეწონილი. წარმატებას გისურვებთ. ეს არ მიგიყვანს მოგებამდე. წარმატებას გისურვებთ. მაშასე რესპუბლიკური პარტია ამბობს, რომ ერთმანეთს ამაგრებენ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და ახლა პირდაპირ ერთ